სკლეროზი ქრონიკული დაავადება, რომლის დროსაც არტერიის კედლები სქელდება, სანათორი ვიწროვდება და სისხლის მიმოქცევა ძნელდება. დაავადება შუახნის და ასაკოვან ადამიანებს უვითარდება, თუმცა არ არის გამორიცხული ათეროსკლეროზული ცვლილებები ახალგაზრდა ასაკშიც აღმოაჩნდეთ. ეს დაავადება იმ ხრივაც არის ვერაგი, რომ შესაძლებელია უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს და პაციენტმა მრავალი წელი შეიძლება ვერც კი გაიგოს მისი განვითარების და არსებობის შესახებ. დაავადების პროგრესირებამ კი შესაძლოა მოულოდნელად გამოიწვიოს გულის შეტევა, ინფარქტი ან ინსულტი. სამედიცინო რუბრიკაში დღეს ჩვენი სტუმარი ანიო ჰოსპიტალში სისხლძარღვთა ქირურგიის განყოფილების ხელმძღვანელი ანგიოქირურგი გიგი ბრეგაძე. მოგესალმებით ბატონო გიგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ აგვიხსენით რა არის ათეროსკლეროზი და რამდენად ვერაგი არის ეს დაავადება? ათეროსკლეროზი ეს ერთ-ერთი გავრცელებული დაავადებაა. გავრცელებული რა მხრივ, ანუ სიკვდილობის მიზეზი ძირითადად კარდიოვასკულური დაავადებებია პირველ ადგილზე და შესაბამისად აი ამ დაავადებების ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის ათეროსკლეროზი. ეს არის ლიპიდური ცვლის დარღვევის შედეგად წარმოქმნილი პრობლემა, რომელიც იწვევს უკვე სისხლძარღვის დაზიანებას. მიდის ანთებითი პროცესი სისხლძარღვის კედელში, ხდება ქოლესტერინის ფოლაქის ჩამოყალიბება, რომელიც დროთა განმავლობაში ავიწროებს სანათურს და შედეგად ვიღებთ კონკრეტული ორგანოს სისხლის მიმოქცევის დარღვევას. ანუ ეს ფოლაქი ავხსნათ ზუსტად ხო? აი ეს გესმის დასახელებიდან გამომდინარე, თქვა გვინახავს ფოტოც ამის, მაგრამ რეალურად როგორია, როგორი შემადგენლობა? ესე იგი, ეს არის ქოლესტერინის ფოლაქი, ეს გახლავთ, ანუ ცხიმოვანი ჩანართებისგან გასქელებული კედელი. შეიძლება უფრო ხშირადაც ხდება კალციუმის ჩალაგებაც, ანუ იკირება სტრუქტურა. ეს არის მკვრივი წარმონაქმნი, რომელიც ასე თქვა გამოიბურცება სისხლძარღვის სანათურში და იწვევს მისი ასე ვთქვათ სანათურის დიამეტრის შემცირებას. ანუ საბოლოოდ მიგვიგებს იქამდე, რომ სისხლის მიმოქცევა ძნელდება, ხო მარტო? ანუ გამტარის უნარიანობა კონკრეტულ სისხლძარღვის ასე ვთქვათ იკლებს და შეიძლება საერთოდაც დაიკეტოს. ეს უკვე იწვევს იმ ზონის სისხლის მიმოქცევას ასე ვთქვათ მნიშვნელოვან დარღვევას, ინფარქტს, ინსულტს და ასე შემდეგ. ჩვენ ანონსში ვთქვით, რომ შეიძლება უსიმპტომოდაც მიმდინარეობდეს. ამაში ცოტა კონკრეტიკაში შევიდოდი, რამდენად სწორი და აბსოლუტური ფორმულირებაა ეს, იმიტომ რომ შეიძლება დაუშვათ, როგორ უნდა მივხვდეთ და ამოვიცნოთ, რომ ამ დაავადებასთან გვაქვს შეხება. დავიწყოთ იქიდან, რომ ეს დაავადება ნელ-ნელა პროგრესირებადი პრობლემაა, წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ნივთიერებათა ცვლის დარღვევის შედეგია. ну გამოწვევებზე ვისაუბროთ ალბათ, ხო, ანუ რისკ ფაქტორებზე, რაც ამას იწვევს და რატომ მივდივართ ბოლო შედეგამდე, სავალო შედეგამდე ზოგჯერ. ეს გახლავთ, ესე იგი თამბაქო. თვითონ რისკ ფაქტორები არის გენეტიკური განწყობაც, მათ შორის, ანუ გენეტიკურად თუ ოჯახში ახლონაც საუბარში ჰქონდათ ინფარქტი, ინსულტი ან პერიფერიული სისხლძარღვების დაავადება, საყურადღებოა უკვე სკრინინგი პაციენტის, თამბაქო, არტერიული ჰიპერტენზია, თვითონ დისლიპიდემია, ანუ ქოლესტერინის ცვლის დარღვევა, მეტაბოლური სინდრომები, ეს ყველაფერი გახლავთ რისკ ფაქტორები, რომლის შედეგადაც შეიძლება გამეთარდეს ათეროსკლეროზი და სხვა სისხლძარღვის აუზში მოხდეს დაზიანება. ეს შეიძლება იყოს გულისკვებავის სისხლძარღვები, თავის ტვირისკვებავის სისხლძარღვები და პერიფერიული არტერიები, უკვე ქვედა კიდურების. შეგრძნებების დონეზე ასეთ დროს განვითარება როცა იწყება, დედათ ვერფერს ვერ გრძნობს პაციენტი. რა თქმა უნდა, ეს დროში გაწელილია და სანამ დაუშვათ ეს უკვე ფიზიკა გახლავთ, ანუ მილებში მოძრაობა სითხისა, პოაზელის კანონია, 60% ზევით, როდესაც გადააჭარბებს შევიწროების ხარისხი, მერე უკვე იკლებს მოცულობა, გაზიკური, სუფთა ფიზიკაა და ანუ შემდგომში უკვე კრიტიკულად ვარდება მოცულობა, რომელსაც სისხლძარღვი ატარებს და ვითარდება ეგრეთ წოდებული იშემია, ანუ სისხლნაკლები. პროგრესირება სწრაფად ხდება, თუ ესეც ინდივიდუალურია და რაზეა? როდესაც გამოვლინდება დაავადება, უკვე გავრცელებულია ასე ვთქვათ პროცესი, სხვადასხვა სისხლძარღვოვან აუზში შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. ამიტომ როდესაც აღმოჩნდება ქვედა კიდურების დაავადებით პაციენტი, რომ მოვა ჩვენთან, ну სიმპტომებზე ვისაუბრებთ, აუცილებლად უნდა მოხდეს გამოკლება გულისკვებავის სისხლძარღვების მიმართულებით, თავის კვებავის სისხლძარღვების მიმართულებით, რაც სამიზნე ორგანოებია. რა თქმა უნდა, სხვაგანაც შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადად ხო, აი მაგას ბადარები, თქვენ აქცენტირება რამდენჯერმე გაკეთეთ ქვედა კიდურებზე. ეს მისთვის ძალიან დამახასიათებელია და უშუალოდ ხელებზე როგორც წესი არ ვრცელდება, ანუ შეიძლება რაღაც კიდურები, ხო, იშვიათად, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად არის ქვედა კიდურების პრობლემა.
დაავადება თავს ივლენს, ანუ ხალხში ეს ამ დაავადებას უწოდებენ როგორც სისხლძარღვების შევიწროებას. აა, გავიგე. სისხლძარღვების შევიწროებას და გამოულ პირველი ნიშანი, რასაც პაციენტი გზნობს, ეს გახლავთ სიარულის გაძნელება, რაღაცა კონკრეტა ეგრეთ წოდებული გარდამავალი კოჭლობის სიმპტომია. რაღაცა კონკრეტული მაძიის გავლის მე უნდა გაჩერდეს, იმიტომ რომ იწყება ტკივილი კანჭის კუნთებში. უნდა დაისვენოს და შემდგომ გააგრძელოს გზა. და უშოთ ეს შეიძლება იყოს 500 მეტრი, ან შეიძლება მეტიც. შეიძლება მე ნელა შემცირდეს 100 მეტრამდე, მე უფრო ნაკლები ხო კრიტიკული მდგომარეობის მაჩვენებელია. და უკვე რო ანუ ფეხის ტკივილი, ძირითადად კუნთების ტკივილი, ანუ დაღლილობის შეგრძნება, ამასთან ერთად არის თუ ძირითადად არის ეს ტკივილი შეგრძნება. ანუ არ მიეწოდება ჟანგბადი. როდესაც კუნთი ითხოს, ასე ვთქვათ, ჯანგბაც მუშაობისთვის და იქ იწყება პროცესები, რომელიც ტკივილს იწვევს, ანუ გამოიყოფა ეს ნივთიერებები არის ერთ-ერთი საყურადღებო სიმპტომი. ხო, ეს არის პირველი ნიშანი, რასაც უნდა მიაქციოს პაციენტმა ყურადღება და მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ შემდგომში უკვე იწყება მოსვენებით ხასიათის ტკივილი, როდესაც ადამიანი უკვე წოლის დროს გრძნობს ტერფის დონეზე დაბუჟებას, ტკივილს წვას და მერე კვდომა ქსოვილები და განგრენა. აი, დაუშვათ მიაქცია ყურადღება და მიუხვდი, რომ რაღაცა მსგავსთან მაქვს შეხება. რას ვაკეთე პირველს? გასაგებია რომ ექიმთან მიდივარ. როგორ ვიწყებ? აი, დიაგნოსტირება როგორ ხდება? მკურნალობა როგორ ხდება? რა პროცესში ვებნევი რეალურად? რა თქმა უნდა, აქ უკვე ანგიოლოგი უნდა ჩაერთვას, სისხლძარღვთა ქირურგი. ფიზიკალური გასინჯვის მერე ნუ ხელით ნახულობთ საპროექციო ადგილებზე პულსაციას, როგორც მაჯაზე შეგვიძლია ვნახოთ პულსაცია, იგივენაირად არის ადგილები, სადაც ფეხზე ნახულობთ პალპაციით. და არსებობს უკვე დოპლერის მეთოდი, ультраბგერა, რითაც ვაფასებთ უკვე გამავლობას, ვითვლით წნევას, ვზომავთ ასეთ ინდექსებს ვითვლით, ვაჯამებთ ზოგადი წნევა ფეხის წნევასთან, როგორ იმაშია ხო კორელაციაში და უკვე ამ ინდექსებით ვადგენთ არის თუ არა დაქვეითებული სისხლის მიმოქცევა. თუ ახლა პულსი ვერ გავსინჯავთ, უკვე თავისთავად გასაგებია, რომ უკვე პრობლემა გვაქვს, უკვე შორსასული და სისხლძარღვი კონკრეტული დაკეტილია. ერთი ისეც უნდა დავამატო, რომ ეს რადგან ნელა ვითარდება პროცესი, შემოვლითი გზები ვითარდება და კატასტროფა უცბად არ ხდება, როდესაც იკეტება რაღაც კონკრეტული მაგისტრალური სისხლძარღვი. მაგალითად, ბარზაყის არტერია თუ დაიკეტა, ეს არ ნიშნავს კატასტროფას და იმიტომ რომ უკვე განვითარებულია შემოვლითი გზები და ნელ-ნელა პროგრესირებს და ავტომატურად. ბატონო, გიგი, თქვენ გარკვეულ წელს შეეხეთ რისკ ჯგუფებს და შაქრიანი დიაბეტი ალბათ განსაკუთრებით უნდა გამოვყოთ, ხო, ამ რისკ ჯგუფებში. შაქრიანი დიაბეტი, დიაბეტი. ისი გავლენა როგორი არის? ესე იგი, შაქრიანი დიაბეტის დროს, ნუ ნივთიერებაცულა დარღვეულია. სამიზნე სისხლძარღვები ამ დროს, ნუ რა თქმა უნდა, მე არ ვეხები უკვე გულის ტკებავს თავისთვის, არის წვევის არტერიები, იქიდან იწყება, ასე ვთქვათ, კედლის გაკირვა, შევიწროება, სანათურის შემცირება და გამავლობის დარღვევა და მნიშვნელოვანია, რომ როდესაც პაციენტს აქვს დიაბეტი და უკვე გართულებებით მიდის, მათ შორის ნეიროპათია, რეტინოპათია, ანუ სხვადასხვა გართულებები ემატება, აუცილებლად უნდა მოხდეს არტერიული სისტემის შეფასებაც. უკვე გამოვლინდეს დაავადება, თუ არის, თავიდან შეიძლება ეს იყოს უბრალოდ კედლის გასქელება და არა დაუშვათ დაკეტვა და ასე შემდეგ და უკვე ჩართული იქნას აქტიური მკურნალობა, რომ არ მივიდეთ სავალო შედეგამდე და კი ბატონო, არ დაიკარგოს კიდო. ასეთ დროს, შაქრიანი დიაბეტის დროს, ალბათ ენდოკრინოლოგი მართავს, ხო, და ურჩევს პაციენტს რა დროს რა სახის კვლევა ჩაიტაროს. თქვა, იგივე ქოლესტერინის შემოწმების კუთხით, რა უნდა ურჩიოთ, აი, თქვა, იმ პრევენციისთვის, რა სახის კვლევები და რა ასაკიდან, იმიტომ რომ ასაკი არის მნიშვნელოვანი რა პრობლემის გამო. შაქრიანი დიაბეტის დროს თავისთავად პირდაპირ დგება საკითხი, რომ ეს მოხდეს ამისი, ასე ვთქვათ, მართვა ყველა მიმართულებით, როგორც იყლის ფუნქციის, ასევე და უშოთ ლიპიდური სპექტრის შეფასება და მართვა. მაგრამ ზოგადად პოპულაციაში მე ჩემი რჩევა იქნება 40 წლის ასაკიდან მithmetes თუ გენეტიკური განწყობა გვაქვს მაინც მოვახდინოთ აქცენტირება ასე ვთქვათ ჩვენ ნივთებსა ცულაზე და ანუ ლიპიდურ ცულას ასე ვთქვათ მივაქციოთ ყურადღება თუ დარღვევებია ვიღოთ ზომები დროულად სანამ უკვე ასაკში არ დადგება ის როცა უკვე გვიანი იქნება რაღაც კეთილი. კი, ასაკი არის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ხო ამ დაავადების განვითარების, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ადრეულ ახალგაზრდა ასაკშიც განვითარდება. ახალგაზრდა ეს უკვე მეტაბოლური სინდრომებია, ეს ცხოვრების წესის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია. თვითონ უკვე დაავადების მკურნალობისას ჩვენ აუცილებლად ვრთავთ ერთ-ერთ პუნქტად სამკურნალო სიარულს, როგორც
წამალს, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ გვინდა რომ გავაუმჯობესოთ პაციენტის მდგომარეობა. ამ რეკომენდაციებით დავასრულებ, თუმცა მანამდე მკურნალობა შევეხოთ, მკურნალობის რა გზები არსებობს, რამდენად მალე დგება ეფექტი და ადრეულ ჩართვას, ადრეულ დიაგნოსტირებას და ადრეული მკურნალობის დაწყებას რა როლი აქვს? რა თქმა უნდა, დაავადებას, ყველა დაავადებას თავისი სტადია აქვს და მათ შორის პერიფერიული სისხლძარღვების დაავადებასაც სტადიები აქვს, ანუ ქრონიკული არტერიული უკმარისობა, ეგრეთ წოდებული სხვადასხვა სტადიები არსებობს, აი გარდამავალი კოჭლობის სტადია, ხო? ესეც არის დაუშვათ საშუალო, ასე ვთქვათ, ჯერ სუბუქი, საშუალო და მძიმე. თუ ადამიანისთვის ეს უკვე მაინვალი ძირებელია, ადამიანი ვერ დადის, ასე ვთქვათ, ცხოვრების ხარისხი პეტრად დაუქვეით და იმიტომ რომ არ შეუძლია სიარული, ეს უკვე ჩვენება, ნუ რა თქმა უნდა, თერაპიასთან ერთად უკვე ლაპარაკობ ინვაზიურ მკურნალობაზე, უფრო აგრესიულ ჩარევაზე. როდესაც მოსვენებთ ხასიათის ტკივილია და მათ შორის პლუს კლომა ქსოვილების, რა თქმა უნდა, მათ გამოსავალი არა რევასკულარიზაცია, ეგრეთ წოდებული, ანუ სისხლძარღვის სისხლის მოქცევის აღდგენა. თუ არ მოხდა, ანუ შეიძლება კიდური დავკარგოთ. აქედან გამომდინარე, აი ეს მძიმე ინვალიდიზაციის დროს და კრიტიკული ეგრეთ წოდებული იშემიის დროს უკვე ჩვენ ვერევით ქირურგიულად მეთოდები დაიხვეწა. კი, და რა შესაძლებლობებია ნიუ ჰოსპიტალში, ხო, ასეთ დროს ტექნოლოგიურ განვითარებას ალბათ. როგორც სოფლიოში, ასევე ჩვენთან განვითარებულია ენდოვასკულური ქირურგია, არსებობდა ტრადიციული ქირურგია, შუმტირებები, დაუშვათ ენდარტერექტომიები, ანუ პლასტიკების სისხლძარღვების, მაგრამ ამ ახალმა ტექნოლოგიებმა, როგორცა ენდოვასკულური ჩარევები, სხვადასხვა ტიპის სტენტირებები, ბალონირება, ათეროტომიები, ეს ყველაფერი საშუალებას გვაძლევს აღვადგინოთ სისხლის მიმოქცევა ისე, რომ განაკვეთ არ გავაკეთე. წამები ხდება და ბოლო რეკომენდაციები. ალბათ ჩვენ ფიზიკური აქტივობა ალბათ არ არის ერთ-ერთი ფაქტორი და ჯანსაღი. სიგარეტებზე უარ. თამბაქო. თამბაქოზე უარი. რამდენჯერაც ჩვენს გადაცემაში ესეთ სპეციალისტთან გვისაუბრიას, გულ-სისხლძარღვთა დაავადებებზე და სხვაზე პირველი პრევენციული ზომები არის ჯანსაღი ცხოვრება, თამბაქოზე უარი თქმა და ასე. რამდენი ხოუდ გაიწოდეთ ეს? წარმატებას გისურვებთ. ახლა კი ჩვენ ფორმულას 10